ჟურნალი OK ქართულად. ჟურნალი, რომელსაც ქართველი მკითხველი დიდხანს ელოდა. ჟურნალი ცნობილი ადამიანების ცხოვრების ყველაზე საინტერესო დეტალებზე. ქართული OK-ის ოქტომბრის ნომერში წაიკითხავთ. ანტონიო ბანდერასი ქალებზე, მამაკაცებზე და ჰოლივუდზე, ნათია ჩხარტიშვილი ლონდონურ ცხოვრებასა და წარმატების საიდუმლოზე, ბეიონსე ფემინიზმზე, შემოქმედებასა და ოჯახზე, ზურა გეწაძე პროფესიის, ოჯახისა და შვილების შესახებ, The Window ჯგუფის შექმნის ისტორია და გეგმები, ჯოზეფ გორდონ-ლევიტი ქალთა უფლებებზე და ჰოლივუდურ კულტურაზე, ჯგუფის სვანსიხ მუსიკალური მიდრეკილებების შესახებ. გასპარ ულიელი სამსახიობო კარიერასა და მოდის სამყაროზე, ილო ბეროშვილი, კაცზე, რომელიც სულ ლაპარაკობს, ასევე Hollywood Confidential, Fashionista და უამრავი საინტერესო, სასარგებლო და თავშესაქცევი ინფორმაცია. ქართული OK-ის ოქტომბრის ნომერი პრესის გავრცელების ყველა წერტილში, მთელ საქართველოში, მხოლოდ ორ ლარად.